31 დეკემბრიდან ძალაში შევიდა ცვლილებები კანონში, კერძოდ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კოდექსში, რომელშიც გვაქვს ასეთი ჩანაწერი, რომ შეკრების და მანიფესტაციის შესახებ კანონის კონკრეტული ნორმების დარღვევისთვის, მათ შორის არის გზის გადაკეტვაც. ეგრეთ წოდებული გზის გადაკეტვა, ასე ვთქვათ, ამ მუხლით სამართალდამრღვევად ცნობილ პირებს დაეკისრებათ 500 ლარის ნაცვლად 5000 ლარის ოდენობით ჯარიმა. რაც არის იმ რეპრესიული პოლიტიკის ნაწილი, რომელსაც ატარებს ხელისუფლება მანიფესტანტების მიმართ და მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს ამ ადამიანების თვის ასეთი ამგვარი ფინანსური ტვირთის დაკისრებით მათი мотиваცია და აქციის მუხტი ჩაახშოს. ჩვენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ჩვენს პარტნიორ რამდენიმე ორგანიზაციასთან ერთად ვეხმარებით დაკავებულ ადამიანებს, მათ შორის 174 პრიმამუხლით, რომელიც გულისხმობს გზის გადაკეტვას დაჯარიმებულ ადამიანებს და იმ ადამიანებს, ვისაც ამ მუხლით უნიშნავენ სასამართლო პროცესებს. ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, რომელიც მოქმედებს და ფუნქციონირებს 24 საათის განმავლობაში ყოველდღე და ვიღებთ ათობით შეტყობინებას ყოველდღიურად იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანებს ჩაუნიშნეს სასამართლო პროცესები ამ მუხლით გათვალისწინებული საფუძვლით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, სწორედ ქვეყანაში შექმნილი მძიმე პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ არა ეს სამართლებრივი დახმარების ქსელი და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია თქვენთან დაკავშირება და უფასოდ იურიდიული კონსულტაციის გავლა, რასაკვირველია. სასამართლო პროცესები ახსენეთ თქვენ და სწორედ ამას ეძღვნება ჩვენი დღევანდელი გადაცემაც, იმიტომ რომ არ ვიცი, ყველა სოციალური პლატფორმა, სადაც არ უნდა შეხვიდე, ალბათ აჭრელებულია მსგავსი შინაარსის წერილებით, ხო, სადაც მოქალაქეები წერენ, რომ გზის გადაკეტვის საბაბით დამებარეს სასამართლოში, მაგრამ საინტერესოა რა უნდა ვიცოდეთ და როგორ უნდა მოვიქცეთ, თუ კი აღმოჩნდებით აი ესეთი ვითარების პირისპირ. ინფორმაციული ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რომ გქონდეს და ამიტომ საინტერესო იქნება თუ კი მიაწვდით ამ მხრივ ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს სასამართლოში გამოცხადებამდე უშუალოდ. როდესაც ადამიანები მიიღებენ ზარს სამართალდამცავი ორგანოდან და იქნებიან ინფორმირებულები იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი დაბარებულები არიან სასამართლოში ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კონკრეტული მუხლის საფუძველზე, მათ შეუძლიათ ცხადია მოგვმართონ და ჩვენ არა მხოლოდ კონსულტაციას გავუწევთ, არამედ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მოვიცვათ ყველა საქმე და მაქსიმალურად ვცდილობთ არც ერთი ადამიანი, რომელსაც სჭირდება ადვოკატის წარმომადგენლობა სასამართლოში, არ დავტოვოთ ადვოკატის გარეშე და არ ყოფილა ასეთი შემთხვევა, ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად 500 ადამიანთან უკვე დამყარებული კომუნიკაცია, რომლის წინააღმდეგაც დაწყებული იყო სხვადასხვა საფუძვლით ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმეები, მათ შორის არიან გზის გადაკეტვის გამოდაბარებული სასამართლოში ადამიანები და ჩვენ ყველას, აბსოლუტურად ყველას მივყვებით სასამართლოში, ვისაც სჭირდება ჩვენი დახმარება. რაც შეეხება რა უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, როდესაც ამ მუხლით ასე ვთქვათ, ამ მუხლის საფუძველზე დაიბარებენ სასამართლოში, მნიშვნელოვანია სამწუხაროდ საკმარისი არ არის ყოველთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად არ ეყრდნობა ხოლმე სასამართლოს გადაწყვეტილება წარმოდგენილ მტკიცებულებებს და მხოლოდ პოლიციელების ჩვენებები არის ხოლმე გაზიარებული სამწუხაროდ, თუმცა ჩვენ ბუნებრივია მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე ადვოკატები და მათ შორის ვურჩევთ ადამიანებსაც, ვინცაც იბარებენ ამ მუხლის საფუძველზე, რომ იმ მომენტში თვითონაც შეაგროვონ ის მტკიცებულებები, რომელიც დაადასტურებს, რომ ისინი რომ მათ არ მიუღიათ მონაწილეობა გზის გადაკეტვაში. რომ არ არის ხშირი შემთხვევა, როცა სასამართლო ითვალისწინებს წარმოდგენილ არგუმენტებს, ხო მართალია? თუმცა ამის მიუხედავად, სხვა გზა არ არის. თუ გიგიბარებენ სასამართლოში, უნდა გამოცხადდე, მაგრამ თუ კი უბრალოდ ფინანსური რესურსი არ მაქვს იმისთვის, რომ გავუმკლავდე ჯარიმის გადახდას ამ შემთხვევაში, რა ხდება? როგორ რეგულირდება ეს თემა? თუ კი იმის მიუხედავად, რომ წარმოდგენილი მტკიცებულებები არ იქნება საკმარისი შესაბამისი გადაწყვეტილების მისაღებად, მაგრამ ადმინისტრაციულ სამართალდამრღვევად მაინც ცნობს სასამართლო პირს და დააჯარიმებს, ამ შემთხვევაში არსებობს გარკვეული ფონდები, რომლებიც შესაძლებლობის ფარგლებში ფარავენ ამ ჯარიმებს, თუმცა ბუნებრივია, ახლა როდემდე უნდა გაგრძელდეს და რა ფონდი უნდა იყოს ამ ოდენობის ჯარიმების გადახდა სრულად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ადამიანებს არა მხოლოდ ერთხელ, არამედ ორჯერ, სამჯერ და უფრო მეტჯერაც ერთსა და იმავე ადამიანებს ედავებიან გზის გადაკეტვას, ოღონდ სხვადასხვა დღეს. ან ჩათვალეთ, რომ 3 დღის განმავლობაში თუ ვიყავი მე რუსთაველზე და თუ მათ ჩათვალეს, რომ მე გზის გადაკეტვაში მივიღე მონაწილეობა, იმ დათქმით, რომ სასამართლო ითვალისწინებს მხოლოდ პოლიციელის ჩვენებას და ითვალისწინებს მხოლოდ სამართალდამცავი ორგანოს მიერ მიწოდებულ არგუმენტაციას, მე უნდა დავჯარიმდე, რა ვიცი, 3 დღის განმავლობაში 3ჯერ ჯამში 15000 ლარით და არ მეგულება საქართველოში ადამიანი, ვისთვისაც ეს არ იქნება მძიმე ფინანსური ტვირთი. გამომდინარე აქედან ძალიან დიდი გამოწვევა არის ამ ეტაპზე. შედეგობრივად, როდესაც ადამიანი იბარებს დადგენილებას ან სასამართლოს გადაწყვეტილებას, მას აქვს 7 დღე იმისთვის,
იმისთვის, რომ გადაიხადოს აღნიშნული ჯარიმა და გადაუხდელობის შემთხვევაში უკვე გადადის ეს პროცესი აღსრულებაში, რაც გულისხმობს იძულებითი აღსრულების პირობებში ქონების დაყადაღებას, საბანკო ანგარიშების დაყადაღებას და ასე შემდეგ. გვაქვს პრაქტიკაში მცირეოდენი, მაგრამ მაინც შემთხვევები, როდესაც სასამართლო შემოიფარგლება ხოლმე სიტყვიერი შენიშვნებით და ამის გათვალისწინებით ბუნებრივია, ყველა შემთხვევაში ჩვენ ადვოკატები მაქსიმალურად ვცდილობთ სასამართლოს მივაწოდოთ ინფორმაცია მივაწოდოთ ის მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებს, რომ ჩვენი დასაცავი პირი ამ შემთხვევაში არ არის სამართალდამრღვევი და იმის მიუხედავად, რომ სასამართლოს სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი ძალიან რთული არ მქონდეს გასაგები მიზეზების გამო, რასაკვირველია, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი მხრიდანაც ეს მტკიცებულებები მოვაწოდოთ. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის გარემოება, რომ ზოგადად ასეთი ტიპის შემთხვევებში და ზოგადად სამართალდარღვევას, როდესაც ედავებიან პირს, მტკიცების ტვირთი აქვს იმას, ვინც მას ედავება სამართალდარღვევას. გამომდინარე აქედან იმ 7-წამიანი და 8-წამიანი ვიდეოებით, რომელიც არის ხოლმე წარმოდგენილი სასამართლო პროცესებზე და წარმოიდგინეთ არის ვიდეო, სადაც უბრალოდ ხალხში დგას ერთი ადამიანი და ირგვლივ არ ჩანს რა ხდება, უკვე გადაკეტილ გზაზე შევიდა, ბევრი ხალხია, ცოტა ხალხია. პლუს ამას კიდევ ამბობენ პოლიციელები სასამართლო პროცესებზე ამას ჩვენების სახით, რომ მათ გააფრთხილეს და მიაწოდეს ინფორმაცია, მოუწოდეს, რომ გადასულიყვნენ გზისავალი ნაწილიდან და ის მათ თურმე არ შეასრულეს ვალდებულება, თუმცა პოლიციელების ჩვენების გარდა აღნიშნულ ფაქტს არაფერი არ ადასტურებს საერთოდ, ხო? მათ აქვთ სამხრე კამერების მეშვეობით აღნიშნულის დაფიქსირების შესაძლებლობაც, თუმცა მსგავსი ჩანაწერები არ აქვთ ხოლმე და შესაბამისად სასამართლო, როდესაც მხოლოდ მოწმეთა ჩვენებას ეყრდნობა და მხოლოდ ამაზე დაყრდნობით იღებს გადაწყვეტილებას პირის სამართალდამრღვევად ცნობის თაობაზე, ეს არის ყველანაირი სტანდარტის დარღვევა, რადგან მხოლოდ მოწმეთა ჩვენებებს არ შეიძლება დაიყრდნოს სასამართლო ასეთი ტიპის გადაწყვეტილების მიღების დროს, როგორც არის ასეთი სამართალდარღვევა. და ასევე მინდა მოვასწროთ საუბარი სახის დაფარვის აკრძალვის შესახებ კანონზე, რომელიც პროტესტის მონაწილეების, არასამთავრობო ორგანიზაციების, მათ შორის იურისტების დიდი ნაწილის შეფასებით რეპრესიულია. თქვენ რომ განგვიმარტოთ და გითხრათ, უფრო ზუსტად რას ითვალისწინებს, რას მოიცავს ეს კანონი და რატომ არის მისი ამოქმედება ამდენად პრობლემური. რასაკვირველია, ესეც არის იმ რეპრესიების ნაწილი, რომელიც იმ ცვლილებებთან ერთად ამოქმედდა, რომელზეც წეგან ვისაუბრე, ანალოგიურად აქაც ცვლილება შევიდა შეკრების და მანიფესტაციის შესახებ კანონში, რომელშიც ჩაიწერა, რომ სახის დაფარვა აქციაზე, ისევე როგორც გარკვეული სხვა რაღაცები, მათ შორის ასე ვთქვათ, აირწინაღების გამოყენებაც. დიახ, მათ შორის აირწინაღების გამოყენებაც და ამას ასაბუთებენ იმით, რომ არ შეიძლება აქციაზე პირი იყოს არაიდენტიფიცირებადი, მათ შორის იმისთვის, რომ თუ ის ჩაიდენს სამართალდარღვევას აუცილებლად უნდა იყოს ის იდენტიფიცირებადი და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ გვაქვს ისეთი შემთხვევები, მაგალითად ზუგდიდში დაფიქსირდა არაერთხელ ასეთი შემთხვევა, როდესაც აქტივისტი დააკავეს მათ შორის აქტივისტს ედავებოდნენ მათ შორის ნიღბის ტარებას და მან ის პიროტექნიკის სროლის ნაწილშიც იყო, ასე ვთქვათ, დაკავებული პიროტექნიკის სროლის გამოც. მაგრამ მას ჰქონდა სახე ნიღბით დაფარული და ამ ნაწილშიც ედავებოდნენ სამართალდარღვევის ჩადენას. თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ აქტივისტის სახელი და გვარი ყველასთვის იყო ცნობილი, ყველასთვის იყო ახმადი, ვინ იყო ეს ადამიანი და არანაირად მის იდენტიფიცირებას არ უშლიდა ხელს ნიღბების ტარება. გამომდინარე აქედან იმის გათვალისწინებით, რომ თუნდაც გზის გადაკეტვის შემთხვევებზე ადამიანებს პოსტფაქტუმ ათვალიერებენ ამ ვიდეოებს, იბარებენ ამ ვიდეოებზე დაყრდნობით, რომელიც თვითონ აქვთ დამონტაჟებული მიმდებარე ტერიტორიაზე, ნიღბების აკრძალვა არის რეპრესიული ხასიათის, მათ შორის იმიტომ, რომ თუნდაც შემდგომ უკვე 174 მუხლით, ანუ გზის გადაკეტვის მუხლით დაიბარონ ეს ადამიანები სასამართლოში და სასამართლო ვიცით, რასაც გააკეთებს, ხო, უმრავლეს შემთხვევაში აჯარიმებს განურჩევლად სიტუაციისა 5000 ლარის ოდენობით. გამომდინარე, ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის კავშირში და ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი და ვარაუდი, რომ ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ აქციის მუხტის ჩახშობას. ასევე საინტერესოა ის, რომ სახის გამოჩენის ვალდებულება აქვთ მხოლოდ მომიტინგეებს, მაშინ როდესაც ეს რაღაცნაირად პრობლემას არ წარმოადგენს საპოლიციო ძალებისთვის. აი ჩვენი კანონმდებლობით რამდენად დასაშვებია, რომ მსგავსი შეზღუდვები შერჩევითად დაწესდეს საქართველოს მოქალაქეებს. სამწუხაროდ ამგვარად არის დაწესებული ამ ეტაპზე და მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ ამ 500 ადამიანიდან ვისთანაც ჩვენ კონტაქტი გვქონდა, ვინც იყო დაკავებული,
სრული უმრავლესობა იყო ნაცემი, სრული უმრავლესობა იყო ჯანმრთელობის დაზიანებებით. ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად, ნაწილი მათგანი საერთოდ იზოლატორშიც კი ვერ გადაიყვანეს, ისეთ მდგომარეობაში იყვნენ და გადაიყვანეს კლინიკებში პირდაპირ. და მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც მივმართავთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს საქმეების გამოძიების მოთხოვნით, ხო? ვერც ერთი პირი ვერ იდენტიფიცირდება შემდგომ. ანუ არც ერთ საპოლიციო ძალის წარმომადგენელს არ აქვს არანაირი მაიდენტიფიცირებელი ნიშანი, არანაირი სიმბოლო, სახე არ უჩვენთ, კარგი, მაგრამ მაგის მიღმა იმის მიუხედავად, რომ საერთაშორისო სტანდარტებთან ეს საერთოდ არ არის შესაბამისი და საერთაშორისო სტანდარტები ამბობს იმას, რომ პირი უნდა იყოს იდენტიფიცირებადი, იმიტომ რომ მან რომ ჩაიდინოს რაღაც გადაცდომა, შეიძლება ჩვეულებრივ მოქალაქეს არ ჰქონდეს მისი ამოცნობის შესაძლებლობა და ამას ჰქონდეს თავის ლეგიტიმური მიზანი, მაგრამ როდესაც საუბარია მის შემდგომზე, თუნდაც სპეციალურ საგამოძიებო სამსახურზე, უნდა იყოს იდენტიფიცირებადი, ვინ ასე ვთქვათ, ჩაიდინა კონკრეტულ შემთხვევაში დანაშაული, დიახ. და ეს არის ირონიული ძალიან, როდესაც მოქალაქეებს, რომლებიც მშვიდობიანი მომიტინგეები არიან და მშვიდობიანი აქციის მონაწილეები არიან, ევალებათ სახის გამოჩენა და იმის მიუხედავად ისინი იდენტიფიცირდებიან მარტივად თუ არა, მაინც ეკრძალებათ ნიღმის გამოყენება, მაშინ როცა საპოლიციო ძალების წარმომადგენლები, რომლებიც ძალადობენ ხშირ შემთხვევაში აქციის მონაწილეებზე და ყოვლად დაუსაბუთებლად და გაუმართლებლად აჭარბებენ თავიანთ უფლებამოსილებას და არაადამიანურად ეპყრობიან ამ ადამიანებს, რჩებიან არაიდენტიფიცირებადი და ეს ფაქტი, რომ ისინი არიან არაიდენტიფიცირებადები და მათ იციან, რომ მათი იდენტიფიცირება არ არის შესაძლებელი, აძლევს მათ სწორედ იმ გამბედაობას და мотивაციას, რომ ასე შეუბრალებლად გაუსწორდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს.